Propaganda latinului sitcoa, da sa zogodobriu, azrze zemokmedebis miznit informații scaurțelebas nișnaus. Informația și aizleba paktebze, argumentebze, ansulat, ciorebze, i-o stapuț nebuli. Am sitcoa și nișnul lubac, ovel tu stol și sa cemi. Es propaganda și de gerom, sa-ți masobriu psihozan de miuhavart. Propagandis danishnule bari stereotipebis chamoqalebeb. Is shekhni stereotips, romelits mere gajerdeba sazogadobashi da sazogadoba ukve mizda unebulat itsqabs am faseulobebit saubars. Is xdeba qolasvis misaqebi. Rogots gadamenebi itsqeben propagandistul mushaobas isini agiarebeb tavis tavshi umtkitseben, rom es are ert-erti instrumenti gadasarchenat, togonsai visi tu gadavkhedat istorias rogots qovelts ghidebulebis, rogots qovelts samshoblosi. Როგორც ყოველთვის რომელიმე კლასტერის მაგალითად პროლეტარიატის, როგორც ყოველთვის ღარიბი აღატაკი ადამიანების, ან ქალების მაგალითად, როგორც ახლა ძალიან პოპულარულია მსოფლიოში, წავების, როგორც ამას ბრიჯიტ ბარდო აკეთებს. Პროპაგანდას კონკრეტული მიზანი ყოველთვის აქვს. ინფორმაციის გავრცელების სხვა წყაროებისგან განსხვავებით, ის ადამიანთა ცნობიერების და ქცევის მანიპულაციისკენაა მიმართული. Პროპაგანდას არა მარტო პოლიტიკაში იყენებენ. Голые попы. Можно столько смотреть, а? Ой, сердцевиля, деди. Пропаганда, мы здесь жансахи, жансахи, цхоруба, жансахи, ахалгаздеби. Мома вашу, так не был их вас. Вихаться все щирдеба, радкому, да, кадри родесац. Ахсаулис Каристин, Дганан, патриархи да президент, есть пропаганда. Როდესაც კამერები გვაჩვენებენ მხოლოდ ძლიერ თამასოფლისათ, რომლებიც სანთლებით ხელში ყველაზე მსხვილად დაწნული და ძვირადღირებული სანთლებით ხელში დგანან და განსაკუთრებულ ღვაწს გაიღებენ ხოლმე იმით, რომ ისინი ესწრებიან აი ამ ლიტურგიას, ეს პროპაგანდაა. Privia ის ვინც პროპაგანდას ახდენს, ის ცდილობს, რომ მარტო ის თქვას, რაც მომგებიანი. ასეთი პამპერსი არის უკეთესი და სხვა პამპერსია, ეს შამპუნი ყველაზე უფრო კარგად ლამაზ თმას იკეთებს და ასე შემდეგ. Propaganda არჩევს ფაქტებს და წარმოადგენს იმ სახით, რომ სასურველ შედეგს მიაღწიოს. Ბიზნეს მისაღწევად მან შეიძლება უგულებელ იყოს მნიშვნელოვანი ფაქტები და ინფორმაციის ალტერნატიული წყაროები შეზღუდოს. Აგვისტოს ომის დროს ჯერ რა ვნახეთ? Humanitarული კატასტროფა პრაქტიკულად ქართულმა მედიამ არ გააშუქა. Ტოლვილები, რომლებიც რუსთავეზე კეტავდნენ გამზირს, არ გააშუქა ქართულმა მედიამ, რომ ამის ჩვენება არ შეიძლება. Რატო არ შეიძლება? Იმიტომ რომ ეს არ ჯდება საერთო პროპაგანდისტულ ჩარჩოში. Პროპაგანდის საშუალებებია, მედია საშუალებები, პროპაგანდის საშუალებებია შოუ ბიზნესი, პროპაგანდის საშუალებად ჩამოყალიბდა საქართველოში პიარი. ასეთ მეთოდებს იყენებენ, იმიტომ რომ ნუ ამ შემთხვევაში უკვე ხელოვნება გამოდის წმინდა მოსამსახურის როლში. მედიის აქტიურობის შედეგად საზოგადოების პოლიტიზირებამ პიკს მიაღწია. Პოლიტიკამ შეიძლება შეცვალა სპორტი და უშოთ, აი საქართველოს ჩემპიონატს ფეხბურთში არავინ არ უყურებს, ხო? განსხვავებით თქვა ესპანეთის ჩემპიონატის. Ან უყურებენ ესპანეთში, მაგრამ სამაგეროთ, აი იმის მაგრად რომ უყურონ ფეხბურთის გუნდების შერკინებას, უყურებენ პოლიტიკოსების შერკინებას და გარკულად ეს ერთგვარი სეირის ფუნქციას ასრულებს. Პროპაგანდამ შეიძლება ფაქტების მიზანმიმართული დამახინჯება და ფილტრაცია მოახდინოს. Propagandis cu ce ceva nebismieri sa zugadoeba, dar gândi gamin tare buli arna i-o sis. Domnul Rudesac, propagandis manca ne-aș ceartaut, sa zugadoeba s ramdenime, mișnodoba, stereotip și tava zept, dar meri am stereotipe bit muzrone, sa zugadoeba, zale na duile sa martavia. Imito eu cum tavari prioritate, da uprometi puli i harge buda, iar avze meti puli i harge buda, sa ptot arcav și propagandas. Sustat magitom, propagandistul lui sa zugadoeba, are zalien cargat martuat. Stalini, იყო არჩეული ადამიანი. გასაგებია რომ ის არჩეულები არ იყო სამართლიანი და პროპაგანდისტული იყო ისის. Თორემ სტალინს ადირჩევდნენ, იცით თქვენ? Დიდუბეში აქ, შვალხიდან ეხას დგას ის შენობა, სადაც იყო სტალინის საარჩევნო უბანი. Და თქვენ დღემდე შეგიძლიათ ნახოთ ადამიანები, არც ისე ასაკოვნები არიან, რომ ვერ გაიხსენონ, რომ მოგიყვნენ, როგორ მოლქონდათ სახლიდან ყვავილები საკუთარი, როგორ თავდნენ საარჩევნო უბანს, როგორ შლიდნენ ხოლმე საკუთარ ხალიჩებს წინ და როგორ დგებოდნენ წინა საღამოს რიგში, რომ პირველებს მიეცათ ხმა სტალინისათვის. Არავინ იქ თოფით არ მორბოდა, არავინ არ ცემდა, არავინ არ კლავდა, არავინ არ აიძულებდა, რომ სტალინისთვის ხმა მიეცა. Სტალინი არჩევნებში იმარჯვებდა.
ეს არჩევნები იყო ცუდი და არასაარჩევნო პროცესი, იმიტომ რომ ის პროპაგანდისტული იყო და ეს პროპაგანდა მუშაობდა ძალიან ეფექტურად. სტალინი როცა მოკვდა, 160 მილიონი ადამიანი ტიროდა. Propagandist interesi არის რომ მან შექმნა ზომბირებული საზოგადოება, რომლის მართვა არის ადვილი, ეუბნება რომ ეს ასე უნდა იყოს და მორჩა. Propaganda არის არ ვიცი როგორ არის ლექსიკონში, ხო, ვიკიპედიაში არ ჩამიხედე, მაგრამ მისი ნამდვილი მნიშვნელობა არის შემდეგი. Ეს არის ერთგვარი კომუნიკაციის ინსტრუმენტი, ფორმატი უფრო სწორად, კომუნიკაციის ფორმატი. განკუთვნილი მხოლოდ კრიზისული მენეჯმენტისათვის. ვიკიპედიაში წერია, რომ სიტყვა პროპაგანდას სხვა მნიშვნელობაც გააჩნია. თურმე ამ სახელწოდების რუსული პოპ-ჯგუფიც არსებობს. Sırt çıvıyla dedik.